47 დღე ქართული ფეხბურთის მართველი ორგანოს არჩევნებიდან და ახალი პრეზიდენტი ლევან კობიაშვილი პირველად TV პირველის პირდაპირ ეთერში. ფინანსები, ინფრასტრუქტურა, განათლება. რა პრობლემებია ქართულ ფეხბურთში და როგორ გეგმავს კობიაშვილი მათ დაძლევას? რით შეეცდება ახალი პრეზიდენტი ფეხბურთის მიმართ დაკარგული ნდობის აღდგენას? ახალი გუნდი და ახალი სტრატეგია. რა შედეგებს მოუტანს ქართულ ფეხბურთს დღევანდელი რიგგარე შეყრილობა და რა დრო დასჭირდება კობიაშვილს ცვლილებების განსახორციელებლად? პრობლემები, გამოწვევები, პრიორიტეტული საკითხები, ქართული სპორტის ქომაგების პირდაპირი ჩართვა, კითხვები, რომლებიც ფეხბურთის გულშემატკივრებს ფედერაციის პრეზიდენტთან აქვს. დღეს 22:00 და 30 წუთზე ლევან კობიაშვილის პასუხები გადაცემაში „ჩვენი თამაში“.